მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი ვიდეოს თემა არის საიტი, რომელიც შეიძლება ითქვას ნაცნობიც არის და უცნობიც არის, ვისთვის როგორ. თუმცა ამ საიტს ყველა თავისი, ესე ვთქვათ, ინტერესებიდან გამომდინარე იყენებს და საიტს ასე ქვია პინტერესტი. Imisatvis rom mohtet saitze, misamartis zolshi, unda ukrepot shesabamitsi misamart. pinterest.com. Davatsvet enter relax da aghmochtebit am saitze. Ra saitia es? Es aris fotoebis, saitebis, ideebis uzarmazari nakrebi. Sadats tken shegizliat ipovot informatsia, ipovot fotomasala nebismier temaze, rats ki da gainteresebt, ai tu davatsvebit ai imisas, romelis mogvizodebs ro kvevit, ese vtkat chavikhedo da davatvalierot, aris uzarmazari, ese vtkat, biblioteka, sadats sheitsazlebelia svadasva tematikaze, svadasva ideebze shesabamisi suratebis nakhva. Როგორც ხედავთ, საიტი თვითონვე გთხოვს, რომ იმისათვის, რომ სრულყოფილად შეძლო მუშაობა ამ საიტზე, მოდი გაიარე რეგისტრაციაო. მაშინ ჩვენც გავიაროთ, ხო? იმეილის ადგილას ჩავწერთ ჩვენს ფოსტას. შემდეგ გთხოვს პაროლს, რომელიც იქნება ამ საიტზე შემოსასვლელი პაროლი, რა თქმა უნდა. გთხოვს ასაკს და დავაწყობი გაგრძელებას. თუმცა ჩემეძლო ავტორიზაცია გამეულო Facebook-ის აკაუნტით, არც ეს არ არის პრობლემა არანაირი. ხო? აი მეუბნება რომ მოგესალმებიო, რადგანაც მე ხლა ამ მომხმარებლებს პირველად გავიარე ავტორიზაცია. და მომესალმა, ესე ვთქვათ, ამ საიტზე, მე შემიძლია სურვილისამებრ, აი ჩემი ესე ვთქვათ, სახელი, სისტემაში სურვილის სახელი შევცვალო, ამისათვის ფანქარზე შემდგა დავაწყაპო და შესაბამისად შევცვალო ეს სახელი. მოდი მე ამ ეტაპზე დავტოვებ. დავაწყვეტი relax next, რაც ნიშნავს შემდეგი და რას მთხოვს ახლა. რადგანაც პირველად ვარ საიტზე, საიტს აინტერესებს, ვინ არის მის ამ საიტის მომხმარებელი და შესაბამისად რო შეურჩიოს მას ინტერესები, ხო? ჩვენ რა თქმა უნდა ქალბატონი ვბრძანდებით, ასევე მეუბნება რომ რაენოვანი მინდა რომ იყოს საიტი, არჩევანი მაქვს ენებში, როგორც ხედავთ, სამწუხაროდ ქართული არ გვაქვს, ну, ვისაც რუსული აინტერესებს, თურქული და ასე შემდეგ, აი ესენები არის და შეგიძლიათ აირჩიოთ ქვეყანას, სადაც ამ ეტაპზე, ასე ვთქვათ, ცხოვრობ, ანუ ჩემი ადგილმდებარეობა, თვითონვე როგორც ხედავთ, გამოიცნოთ და ისევ დავაწყოთ next relax, ანუ შემდეგი. შემდეგ ნაბიჯი, ნახეთ, შემდეგი ნაბიჯი არის რა? მითხარიო, რა არის შენი ინტერესიო? ანუ საიტი ცდილობს რომ მოერგოს ჩემს ინტერესებს და შემოთავაზოს შედაბამის შესაბამისი თემატიკის, ესე ვთქვათ, პინები და სურათები. მოდით მე ამ ეტაპზე პირობითად ავირჩევ მაგალითად სახლის დიზაინი, ну, ქალები და რა თქმა უნდა, ქალის ესე ვთქვათ, სილამაზე. როგორც ხედავთ, აქ მეუბნება რომ კიდე სამი პინი შეგიძლია აირჩიო ამ პირველ ეტაპზე. მოდით ამ შემთხვევაში ავირჩევ მე აი wallpaper-ებს, ანუ ლამაზ სურათებს, დიზაინს ავირჩევ და დამჭა ერთი კიდე ასარჩევი და მოდი ცხოველები ავირჩე. მოდი მოგზაურობა ამიტომ რომ ავირჩევ და მოგზაურობას ავირჩევ. დავადასტურებ ეს ჩემს არჩევანს. ამ ეტაპზე ხო ინტერესი ამუშავებს, ესე ვთქვათ, ჩემს მიერ შემონიშნულ ინტერესებს და აი ნახეთ, ჩამიყარა შესაბამისი თემატიკის სურათები, რაც მე მქონდა ამ შემთხვევაში მნიშვნელი, თუმცა ეს არ იმას არნიშნავს, რომ გარდა ამ თემატიკის სხვა სურათებს არ მაჩვენებს, თავისუფლად მაჩვენებს, ეს არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. ნახეთ მომესალმა და როგორ უნდა იმუშავო უფრო უკეთესადო, ესე ვთქვა, ინტერესეო, ანუ შეიძლება რომ პინები, ანუ პინები იგულისხმება ეს კონკრეტული სურათები, რომლებიც მე შემიძლია, ესე ვთქვა, დავალაიქო, შევინა ხო და ასევე შემიძლია გადმოვწერო აპლიკაცია, მობილურის აპლიკაცია, ასევე შეიძლება კომპიუტერის აპლიკაციაც გადმოვწეროთ და დავაინსტალიროთ ჩვენს მოწყობილობას. გარდა ამისა, რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენ ამ საიტზე? მოდით აი ამ დამხმარე ფანჯარას დავხურავ და რისი კეთება შეგვიძლია. ამ ეტაპზე ამომიგდო როგორც ხედავთ, აი ეს ჩემი ინტერესის სფეროები. თუმცა მე შემიძლია აი პლუს რელაქსის გამოყენებით კიდევ სხვა, ესე ვთქვა, ჩემთვის საინტერესო თემები მოვნიშნო. თუმცა მე შემიძლია ასევე გამოვიყენო
ზებნის ღილაკი, ხო? აი, ზებნის ღილაკი. მაგ სადაც მე შემიძლია ჩავწერო ჩემთვის საინტერესო თემები, თუმცა თვითონაც აი ეგრე მთავაზობს, როგორც ხედავთ, საინტერესო თემატიკებს, რაც შეიძლება მე დამჭირდეს. რადგანაც მე სკოლაზე ვარ მიბმული, მოსწავლეებზე ვარ მიბმული და განათლებაზე ვარ მიბმული, შესაბამისად მე შემიძლია გამოვიყენო საკვანძო სიტყვა. Auzvat latinuri asebit una dazerot kartvot naqlebat ezebs da rogorc khedot ai machvenebs education ramida education toy satamashoebis saitebi aktivobebi logos programuri zqofe teknologiebi modi saganmarbo teknologiebs avirchev da shesabamisat nakhet amomigdo saganmarbo teknologiebtan dakavshirebuli qolanairi pinebi რომლებიც მე შემიძლია დავათვალიერო, ხო? აქ შეთავაზოთ ეს შეიძლება ამე დაგათენდეთ აი თვალიერებაში, იმიტომ რომ უზარმაზარი ბიბლიოთეკა არის, უზარმაზარი საცავია, რაც შეგიძლიათ რომ აი აქ მაგალითად მოძებნოთ. ნუ მაგალითად სიტყვაზე დამაინტერესა მე აი ამ კლასის ესე ვთქვათ ტექნოლოგიები, აი კლასში გამოყენებადი ესე ვთქვათ ინსტრუმენტები, საგანათებლო ინსტრუმენტები და რა შემიძლია გავაკეთო, მე შემიძლია ეს კონკრეტული ტიპი შევინახო. ამისათვის დავაწვევი შენახვის ღილაკს, რადგანაც მე პირველად ვინახავ, მე საიტი მთავაზობს შექმნა დაფა. დაფა ეს არის ერთგვარი საქაღალდე, თემატური საქაღალდე, რომელშიც მე გავაერთიანებ აი ამ პინებს, სურათებს გარკვეული თემატიკის მიხედვით. სხვანაირად ძალიან გაგიჭირდებათ მუშაობა საიტზე, იმიტომ რომ უზარმაზარი რესურსია და აგებნევათ ეს ყველაფერი. ამიტომ მოდი მე დავაწყაპონებ ამას და დავაწერ აი ამ საქაღალდეს, აი ამ დაფას განათლება, ხო? შევქმნი და შესაბამისად აი ჩემს მიერ არჩეული ეგრეთ წოდებული პინი უკვე შეინახა შესაბამის დაფაზე, რომელსაც ქვია განათლება. მე შემიძლია შევცვალო ჩემი ინტერესის სფერო და ამ შემთხვევაში მე მომენდა მოგზებნო გარკვეული აქტივობები, რადგანაც სასწავლო წელი იწყება და მინდა გარკვეული აქტივობები მოგზებნო, რომელთაც თქვათ ბავშვებს დავხვდები კლასში და გაუხალისებ პირველ დღეს, ხო? აი აქ შეხედეთ აქტივიტი რო ჩავწერ, როგორც ხედავთ, აი მიგდებს სხვადასხვა ვარიანტებს, მაგალითად ვისთვის შემიძლია რომ გავაკეთო აქტივები, როგორც ხედავთ, აი ნახეთ, ასაკების მიხედვითაც ამიგდო და ამომივარდა და ასევე შემიძლია აქ ავირჩიო სხვა გარკვეული ტიპის აქტივობები. Ну, თქვათ, ავიღოთ ჩვენ 9-12 წლის ბავშვებისათვის მინდა გარკვეული ტიპის აქტივობები, რომლებიც მინდა ბავშვებს თქვათ შეფთავაზო და აი აქ ნახეთ არის არჩევანი. ნახეთ, ეცებს გარკვეულებს, ეს მე მგონი 9-12 წელი კი მე ვთქვი, მაგრამ პატარა ბავშვების აქტივობებსაც მიგდებს. არა უშავს და შესაბამისად რომელი აქტივობა თქვა დამაინტერესებს და მინდა ეს აქტივობა თქვა გამოვიყენო ჩემს ბავშვებთან, მე შესაბამის აქტივობას რა თქმა უნდა ავირჩევ, მაგალითად აი ეს მინდა ავირჩიო. ნახეთ, ამ შემთხვევაში მე უკვე საიძეც შევედი, როგორც ხედავთ. ანუ შემიძლია მე ამ ეტაპზე, ნახეთ, თვითონაც მიჩვენებს, გადავიდე საიძეზე, ნახეთ, გადამიყვას იმ საიძეზე, საიდანაც არის აღებული ეს კონკრეტული პინი და შემიძლია უფრო მეტი ინფორმაცია ვნახო აი ამ ასე ვთქვათ, ხელნაკეთი ნივთების შესახებ, ხო? ესეც შემიძლია. ან ეს კონკრეტული ესე ვთქვათ, პინი შევინახო დაფაზე. ხო? ამისათვის უნდა დავაწვე save ღილაკს. როგორც ხედავთ, უკვე მე ერთი დაფა განათლება მაქვს, თუმცა შემიძლია შევქნა ახალი დაფა. ახალი დაფა და აქ დავაწერ მაგალითად ხელნაკეთი ნივთები. ხო? ხელნაკეთი ნივთები შენახვას ვეუბნები და ამ შემთხვევაში მე უკვე მაქვს ორი პინი, ორი დაფა ბოდიში, ეს არის ნივთები და განათლება, ხო, ხელნაკეთი ნივთები და განათლება. მე შემიძლია აქვე დავაწვევ follow ღილაკს, რაც იმას ნიშნავს, რომ
აი ამ ავტორის მიერ დადებულ ყოველგვარი ინფორმაციის შესახებ შეტყობინება მომივიდეს აი ამ ზანზალაკის საშუალებით და აი აქ მივიღებ შეტყობინებას თუ ეს ადამიანი გარკვეულ ინფორმაციას განათავსებს. ანუ სოციალურ ქსელსაც რაღაცით გავს, ხო? როგორც გითხარით, კი შესაძლებელია ნებისმიერი ტიპის ინფორმაციის მოძებნა. როგორც ხედავთ, უკვე საგანმანათლებლო პინები ამომიყარა. Ანუ ჩემი ინტერესებიდან გამომდინარე, რასაც მე ვათვალიერებ, თვითონვე უკვე, ასე ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტი ამოიცნობს ჩემს ინტერესებს და თავაზობს შესაბამის პინებს, რაც არის ჩემი, ასე ვთქვათ, ინტერესის სფერო და რითიც მე უფრო მეტად დავინტერესდები და ვნახავ, ხო? მე თავადაც შემიძლია შევქნა პინი, ამისათვის აი ამ პლუსღილაკს გამოვიყენებ და ახაც შემიძლია მე შევქნა ჩემი საკუთარი და მე უნდა რომ შეიძლება ო გარკვეული კრეატიული იდეაო გაუზიარო ქვეყანასო, აი დავიწყოთ და მაგათაც მე შემიძლია გავტვირთო ჩემთვის საინტერესო, ესე ვთქვათ, გოისა საინტერესო ინფორმაცია. ხა მე ვთავაზობს, რომ ასევე დავაყენო ბრაუზერში მისი ღილაკი, პინტერესტის ღილაკი, მე ხა ეს არ მინდა რომ გავაკეთო. მოდით აი შევქნათ პინი, რადგანაც ხა მე ინკოგნიტოში მუშაობ ეს მომთხოვა და რა შემიძლია ახლა გავაკეთო. მე აქ შემიძლია ავტვირთო ის სურათი. Ну, ამ შემთხვევაში მოდი მე აი ამ სურათს ავტვირთავ. ეს კრეატიული არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში მინდა გავაცნო სოფლიოს მაგალითად მისია. ხო? შემიძლია აქ გარკვეული ინფორმაცია დავწერო აი ამ სურათის შესახებ, თქვა სად არის გადაღებული და ასე შემდეგ. და ასევე შემიძლია ეს ჩემს მიერ, ესე თქვა, შექმნილი პინი განვათავსო იმ დაფაზე, რომელი დაფაც უკვე არსებობს, ან შემიძლია, თქვა, place to visit, მაგათად ქვეყნები, სადაც უნდა ვესტუბროთ, მაგათად კი ბატონო. და აი ამ, ესე თქვა, დაფაზე მინდა რომ ეს ჩემს მიერ ატვირთული სურათი განვათავსო, აი შევქმენი ეს დაფა და შენახვა მივეცი და შესაბამისად აი ეს სურათი აი ამ დაფაზე აიტვირთება და გამოჩნდება. შემთხვევაში შემე შემიძლია, ესე თქვა, ეს და ჩემს მიერ შექმნილი პინი კიდე ავტვირთო აქ ამ შემთხვევაში, ხო? კი ბატონო, სხვა რა შემიძლია მე აქ რომ გავაკეთო? მე შემიძლია გავხდე სხვადასხვა საინტერესო დაფების ფოლოვერი, საინტერესო ადამიანების ფოლოვერი. ასევე მაგათ მე უკვე ჩემს პირად გვერდზე მყავს ჩემი ფოლოვერები, რომლებიც დაინტერესდნენ ჩემს მიერ შექმნილი დაფებით და ასე ვთქვათ, თვალსადევნებენ, მე კიდევ რას დავამატებ ამ დაფებზე და რა საინტერესო ინფორმაციას ესე ვთქვათ შევქმნიას, რომ აი როგორც Facebook-ში გავსის სქემა არსებობს აქაც მუშაობის. ზანზალაკზე უკვე ვთქვი, რომ აქ გამოჩდება ყველა ის სიახლეები, თუ რა ხდება იმ დაფებში, რომ დაფებს არ ჩემს მიერ მოწონებული და ასევე შემთავაზებს სიახლეებს, რაც ხდება, თუმცა ლენტაში, ან ჩაულებრივ ჩვენს ესე ვთქვათ გადაფურცლისას, დასკროლისას, ინგლისურადაც, რა ვთქვათ, ყველანაირი ჩვენთვის საინტერესო ინფორმაციები ისედაც ჩდება და ეს ძალიან შეგიძლიათ გამოიყენოთ. ასევე თქვენ შეგიძლიათ ჩატი გამართოთ მეგობრებთან, რომლებიც თქვენ ყავთ ინტერესზე და მათთან ერთად ესე ვთქვათ ისაუბროთ თემებზე. შემდეგი რაც იქნება თქვენთვის ამ ეტაპზე საინტერესო, აი ჩვენი ეს თქვა ინიციალების გასწრებ, დავაწყაპონოთ სამკუთხედზე, ჩამოიშლება როგორც ხედავთ მენიუ. მე გითხარით, რომ შეგვიძლია Windows-ის აპლიკაცია დავაყენოთ, ან კომპიუტერული ვერსია, მაგრამ ამ ეტაპზე მოდით შესაძლებელია რომ შევიდეთ setting-ებში და თუ თქვენი სურვილი არის, მინდა გითხრათ, რომ Pinterest ძალიან კარგად იყენებენ მარკეტინგში, გარკვეული შემოსავლის წყაროც არის Pinterest. ანუ, როდესაც თქვენ ალაიკებთ გვერდებს, ინახავთ გვერდებს, ისე ვთქვათ, ავტორებს გარკვეული ქულები ეწერებათ ამასთან დაკავშირებით, თანხების სახით. შესაბამისად, ახაც შეგიძლიათ თქვენ გარკვეული თქვენ სახელი, გვარი, ან რაც გექნებათ, ასე ვთქვათ, თქვენ ინიციალები შეიტანოთ და ასევე username-ი, რომლითაც ისე ვთქვათ, მოგძებნიან პინტერესზე და შეძლებენ ასე ვთქვათ თქვენთან დაკავშირებას. შეგიძლიათ გარკვეული ინფორმაცია დაწეროთ თქვენ შესახებ და მიუთითო თქვენი ადგილმდებარეობა. გარდა ამისა, რაც მინდა რომ ასე ვთქვათ გაჩვენოთ და შეიძლება რომ დაგჭირდეთ, ეს არის ენის შეცვლა, ანუ თქვენ სურვილისამებ შეგიძლიათ აი აქ შეცვალოთ ენა და ვთქვათ თქვენი პინტერესტი შეიცვლის ინტერფეისის ენას და სხვა ენაზე იქნება.
Moglet ეს არის ჩვენი საიტი, რომელიც ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო არის, მომხიბლები არის, ჩვენც მაგალითად ძალიან საინტერესო ჩემი გარშემო ბევრი ადამიანი სარგებლობს, ძალიან ბევრი იდეების გენერება ხდება, აქ მარტო საგანმანათლებლო კუთხით არა, მაგალითად ავეჯის დეკორი, მოწყობა, თაიროების გაკეთება და ასე შემდეგ, უამრავი სახის ინფორმაცია შეგიძლიათ აქ რომ მოიძიოთ. Ai nachet la mazi, s-o tebie rogul, pomegul, tu dat cu debi homi de beuri idia mutise, tan martivi rame, nachet sumartivi, la cele bani bismiru jahșit gagete, supraot idia i os, ai se tic utremoit os, la mazata, se gagete, tot umezi cu at mumcos, meșemit li avicios, se sabami si da pa, se dați mi dialog cu at kavo ca șevina, homagete, helnaket, niptepșida. Se șena cu asta obnevide și să vă vă te surati șena hulieta, să ce rebi șent cu așa mețalian strapat vipovi aia în concretul informații. Sule si ho, rați mi dată med cu apinteres de șesahet, chisorepți armate bebs, da, omul și hoitramte.